გამარჯობა ხალხო, თქვენთან ისევ ალექსია და მოგესალმებით ახალ ვიდეოში. როგორც ყოველთვის ჯერ ლაიქი, მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერეთ არხი თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი. დღევანდელ ვიდეოში იქნება რეაქცია ნიკი სლოუს და ტაიროს ბეთლზე. მგონი საინტერესო იქნება და სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ, რომ ჩემი ინსტაგრამი გამოიწეროთ, ასევე აუცილებლად შემოდით ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება პირველ ხაზად აღწერაში. Discord-ი არის იდეალური ადგილი ნოტიფიკაციებისთვის, როგორც იცით, YouTube-ი მაზავს ხოლმე ვიდეოების ნოტიფიკაციებს, სტრიმის ნოტიფიკაციებს და თუ Discord-ში ხართ, არასდროს არ გამაზავთ, იმიტომ რომ ცალკე ორი ჩენელი მაქვს, სადაც ბოტი ყოველთვის აგზავნის ნოტიფიკაციებს და ბოტი თუ მაზავს ნოტიფიკაციას, ჩემი ხელით ვაგზავნი ხოლმე, ასე რომ არასდროს არაფერი არ გამოგრჩებათ. მთელი თავისუფალი დრო Discord-ში ვარ ხოლმე, ასე რომ შეგიძლიათ აქ მიპოვოთ და ძალიან გამიხარდება მეც და ყველას თუ ჩვენი Discord community-ის წევრი გახდებით. Instagram-საც თუ გამოიწერთ, საერთო ოქროები იქნებით და ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ. ხო, ბეთ როგორც ტრეკი ისე არ უნდა შეაფასო ერთი, მეორე კიდე მაინც სუბიექტურად უნდა შეაფასო. ჩემი აზრით, ბეთლის და იმის ვაფშე ეგეთ რაღაცა შენ ობიექტურად ვერ შეაფასებ. ობიექტურად შეფასება იმას ნიშნავს, რომ სამი სხვადასხვა ჟური უნდა დასვა, რომელიც კონკრეტულ ასპექტს აფასებს, რომ ერთი აფასებს flows და სტილს, ერთი აფასებს ტექნიკას და რამდენად შეეშალა და მესამე აფასებს ფანჩებს. Всё. და ეგ იქნება შენი ობიექტურობა და თუ ჟურის აყენებ პროსტა და მე ეს უფრო მომეწონა, ის უფრო მომეწონა, რავი, ტიპმა რო გითხრას, რომ ერთმა ძალიან დედისწყნელად რო იმას აქნა, რა ქვია, შეასრულოს და მეორემ რო ეგრე დედისწყნელად ვერ ცუდად შეასრულოს და ამან თქვას, რომ ის ცუდად შესრულებული უფრო მომეწონა, ვიდრე კარგი, რაც გინდა ის უთხარი, ის მოეწონა და всё, იმას მისცა ხმა. ხო ეგრეა. და ეგ ობიექტური ვერანაირად ვერ იქნება. ობიექტური იქნება აი სამი ჟური და ერთი წყვიტავს ფანჩს, ერთი წყვიტავს სტილს და ფლოუს, ერთი წყვიტავს ტექნიკას. всё, მორჩა. ეგეთ შენი ობიექტურობა. მზად ვართ! ვაუ, გული გამისკდა რა იყო კოა. MC ჩემგან ხელმარცხნივ! რამდენი რეპერიც, იმდენი გვამი. შესარჩევ ვიტყვი და დღეს უნდა ახდეს. თქვენი ცინიზმისთვის არ დავთმე წამი. ზურგიდან ვინც მკეს აგერთან ბახტეს. თაირო boys, იო. MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ყური. ნიკისლაუ. მზად ვართ! პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ! შეგვიყვნათ ხმაური! ეი, ეი. პირობა დავდე რომ მოვიგებდი ომს. ხო დავწერე ვწერი არ კარგავდი დროს. თქვი რო არავის რა კაი ბითია? ხო და ნიკი ნელი ჩქარი იყავი თუ გინდა ბრო. ვინ დირეკავს მიდი უპასუხე ქოლს. ან და პროსტა რატოა ტრეკზე დადებული? What? ხო დავწერე ვწერი არ კარგავდი დროს. კაი ბითია ძალიან. დავუდებდი ტოლს ხო და ნიკი ნელი ჩქარი იყავი თუ გინდა ბრო. ვინ დირეკავს მიდი უპასუხე ქოლს. ან და მგონი ჯობს გადაურეკო თოლს. მარტო ვერაფერს იზამ დაიცოდა და შეიკრიბნენ ერთად ეხლა უნდათ ბოლო მომიღონ. რაღაც ხმები მესმის მე მგონი რომ მომწამლეს. მთელი ბანდო მებრძვის მაგრამ მაინც მოუკლავ მტერს. ნიკი მიზანს მიზორებს და თოვლი მომაცდენს. დაჟე გამოკრავენ ჰა თუ კი მომასწრეს. ორი კუთხლის მადებარი ვერც ერთს დაიჭერსო. რა ვქნა მივეჩვიე ვერ შევეშვი ორ მაგცდებს. მე ვარ სკოფილდი და მტრებს აქეთ გიდებთ ფეხს. ხო დაიცოდეთ რომ ვერასდროს ვერ მომჭრით ხეს. არასდროს არ გავჩერდები და იმახსოვროს ყველა მე გაუჩერებელი ეგო მაგ. ოკეანეში შევცურე ჩემით გავაკეთე ნავი რომელიც კარგია, ე. შევყოფ ფაკ. შენ უბრალოდ წაკითხული გაქუჩაზე თორე ისე ვირთხა არასდროს ახსენო გეტო აქ. კარგად გაიგონე გიო თუ ნიკი გირჩევნია ან ერთი დაწერე გიმზადებს სარკო. შენ ხარ ჩემი შნირი დღეიდან შემი კარი თასმა. თავი კარგად დახარე თან ისე რომ მომწვე დაბლა. შენზე ხუთ რაუნდსაც დავწერ და სულ არ ვიგდობ დაღლას. შენ თუ მოიყვანე თოვლი მაშინ წიმავარ დავსვლა. ჩემი ყველა ვარი კრისტალი ხასიათი მაგმა. სადაც მე ამოვაფქვიე კარგია. ვულკანი ჩაკრა. რომელი ბობო ქარი ზღვა ან და რომელი ტალღა. ხედავ დადებითი უკვე კიდე ნუ ითხოვ ჩაყრას ია. ზია ასაკშია ზღურად გადააყენეთ რა. თორე პროტეზი გად მოუვარ და ეწყინება. რაღაც სუნიც დააყენა და კუჭი ეშლება. მაგრამ ჯერ სად არიან მთლიანად დაიშლება. უკვე აღარ ვიცი რაზე დავებაზრო. ნიკინაზია და ეს უფრო უხდება. კარგია ძალიან, ბითიც კაია და ესეც შესრულებაც კაია. ყავა მოუხაშო ძალიან მოუხდებ. კაი ბებერო რო ცოტა დამაკლდა პანჩი, მაგრამ it's okay. დემო გეფერო ეხლა მომისმინე ბიჭო დროა დავიწყო ბედლი რამედმე გოძილა დარჩები პერპლი და ბარე ორი რეპერისთვის მე გავხდები კერპი ჩემი ფლოუ ჭრის ხედავ ნიკის დეპრესიულს აგრესიული ჩემი ეს მაქსიმუმ მოიტანს თვიულს დაიჩაგრები შეპელეს ნახმარო ჰო ტაქსის ღირსი აღარ ქცემ და მერე გაგაყოლებ წრიულს შედარებით ანიფად არის ეგო მაღალი ფიქრი მართალი და ორი საზალი უდაბო დარჩა უკვე ზაფხული და დღეს მე ზეწყვილ ჩავაკე წყალი უმართიავად არის მასას მართავ ჰო ხო და ნუ გადაიბრალებ შენ რო ხარ დო რა სტრანი ბიტია? მოვლენ მიდი მიე ინფო მერე იბაზე რო ჯერ ვიჯექიო მაგრამ მაინც ხარ ჰო ხო და სიკვდილი ბოზ ყავს მე მუხლებზე დაჩოქილი ნიკი მეხვეწება please let me go bro yeah შემდეგი ორი რაუნდი ტრიალებ ცოტა და დროა ჩემზე გაიგოთ yeah მე და შენ თუ იქნებით სუფრაზე ყველაფერი მემში აჰა ფლოუ აიღო yeah უკვე ბევრი იტლი ვიღაცამ კამის გაუძრო ტაჰას ბაძაო, ასევე ტაირო აქ ტაჰა ფლოუ, let's go. კინას ნიჭის ყოლობაზე ეხა დროა ხალხმა გაიგოს ჩემი ნათქვამი yeah რაუნდ არ იყო ცუდი, კარგად ზიზბიძე, პანჩი დამაკლდა ძალიან. ერთ-ორ ადგილას შეეშალა. I'd say solid 6, 6. ოჩ. კაჩა. ზად ვართ MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური. აბა, I'm hyped. მაინტერესებს რას უზავს ამ ბიტს. მე მოგიყვებით ისტორიას თუ როგორ უსია გაყვა ეფორიას ყავს ჩეული ბიჭები პროექტში ერთი ბანია მეორე კი თაიროა გიორგა მაიკლ ჯექსონია ახლა რომ ისმენს მის სახეზე ნელ-ნელა ხდება ირონია აბა რა ჰგონია ჩემი სეზონია იაუ ყველაფერს ვიცახი პირში ვინები იღებენ გადაწყვეტილებებს ჯურიში თავის რაიმე მსჯელს თავისივე ბიჭი ეს უბრალოდ ბეთლიე შენ კი ვინდა ჩემი ყლეხარ არ გიცნობ აქ შევიჭერი თითქოს ტერორისტი აგიყვამ ძევლად პირველივე ბიჭი და გაყენებ მუხლებზე ბიჭო ვარ გიჟი ახლა კი ვაგზელებ სერიალს გიორგა ჯექსონის ფარული ვნება ბანის რო ხედავს მას გული უდნება თაიროს რო ხედავს პროსტა უდგება არ მევასება არც ერთი ტიპი ვინც ერთი ტრაკიდან მეორეში აღმოჩნდება ია ეს სამკუთხედი შეივრება მათ თუნდაც ექს თამაშები მაგრამ ვეღარას გავხარ აქ გახარეს ტიპია გლახატი ჩაგრები მაშინ როცა არც კი ჩაგრავე საფანტებ შენ ლიებს მიფანტავ პროჩ ნუ გაიჭიმავ შენ არა ხარ ტაჰა ორი დღეა მთიდან ჩამოხვედი ბარად მონა რომ იყო არ გიყი დიდი ლარად ვინც არ იცით რუსიას ევასა და აქ მოიყვანა შეპირდად პილკამფეც თუ ამ ცუდ ბიძიას დღეს მომიგებს ახსნებულია და ვეღარ იქმენს დღეს გიგზავნი შემდეგ ტექსტს ამდენი მოთმინება დამთავრდა ამაღა მუეჭველი თუ გინდა გასწრობა ანა ყოველთვის მოგცემ ფორას ნიკი არის ფრეშ ბიჭო არ კარგავ ფორმას არ თამაშობ ფრეს ბიჭო არ უყურებ ნორმას მხოლოდ სიმართლე არავის საუკითხავ მორალს და ვინ ახარ შენ ბიჭო ან და შენი ხროვა ეს ხორცი არის მჭლე როცა მორჩება ძოვას არ მომაჭამო ყალე სახე გაოცებულმა ბოლოს და კარგავ ფერს და ვეღარ აიტან წონას ჩემ თვალში შენ ხარ დაჰასუდი cosplay role play კაკადუ იმეორებ მანერებს all day ბევრი არ ჭირდება რომ გაამეორო flow yeah okay წინ ვიღაცა უცნობია შენთვის ჩვენთან დგომა არის კაი პონტი ხონში გაგიცნობენ გააკეთებ კონცერტს ხონში ბადიბეგით გაგაგზავნი პოსტი გონი როლში შევიჭერი oh shit რაუნდი აუ კაი იყო bro what დასაწყისი ცოტა მეუცნაურა, ცოტა თავიდან რაღაცა, მაგრამ მივხვდი რომ სპეციალურად იყო ისე რომ ვაფშე აცდენილი იყო და რაღაცა და მერე თესლად წავიდა. ბიტიც ძალიან დედის, აი იმენა ძალიან დედისწყნელები, აი როგორიც მიყვარს ეგეთი ბიტი. ძალიან მაგარი ბიტი იყო. ბიტი მართლა ბიტ მაქნა მე მგონი ყველაფერი აქ. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში იმენა ძალიან ტყნელია, ძალიან ტყნელია. კაი, დავაი, შემდეგი. ბიტ მაქნა ძალიან ბევრი. მზად ვართ MC ჩემგან ხელმარცხნივ მეორე რაუნდისთვის შევქმნათ ხმაური. ჩემპიონი ვარო რა თქვი? როცა მე აქ ვარ fuck it bitch, შესულთან ვამყარებ კავშირს, შინაგან სამყაროს დავშლი, რაღაც უნიდან გაქათმის. ფიქრობ დაწერ შედევ შექმნის, მაგრამ და შედეგს მაინც ვერ. სეზონის ბოლო შენზე მეტი მეთქმის, შენ უფრო ჯაზი, შექმენი ბრენდი, ან უფრო ცირკი, ხარ შოუმენი, TikTok-ი ისწავლა ბებერმა ძაღლმა და უფრო გახდა ინფლუენსერი. ია, დავინახე slow, უნდა შევანელო, უფრო დავიჭირო მასანიგა. ბევრი ფლექსობა მე ფიაკ მე ვარო მე ვარ შენი ბოლოს ღაპრისნიგა. ყველა ხედავ ჩვენში განსხვავებას, უკვე ჩამოგწერე შეხარ ბავშვინიგა. შეთქვი დავშალეო რეპერები, მე ვარ უფრო ტყვიანი ვარ ფაზლინიგა. თვალინიგა, ამარი დე როცა მნახავ და აყენე ტრაკინიგა. ჩემზე შავი ტყვა როჯენიგა. თოლი ჯერ ბიც მერე ძმაკაც გიტყლავ, way bigger, ვიდრე წარმოიდგენ ჩვენში მე ვარ ბიტი ხო და კპისდავ. თვალში ლინზა ჩაიყენე სწორად დაარჩიე ოპი თორექს რისავ. ვერავინ დამაგდებს თავისან წამს, კარგად ვიცი რა არის ჩემი ბრალი. რამდენი წამი დაჭიდება თქმას, სირი ხარ ნავი თუ ქალი. ღამე ვერ ვიძინებ დემონი მჭამს, მერე აქ მოვდივარ დემონებს ჭამე. თაირო უმიზად პუტაკებს კლავს, ერთხელ დავიწყე და არ დავამთავრებ. მე ვერავინ მართმევს მანის, baby. შენ ხარ პროსტა pussy child, baby. წითელს შეეჭეხე რაინც, baby. სამჯერ დიდი, მაგრამ მაინც, baby. რატომ არია ჟობნიკი? თვითავს რატო იტრენდავ? ჩემი flow მუდამ sticky. თეთრად, ხმაში შეგდება რა შიში. ღამეებს ატენებ თეთრად. მონახარ მანის თუ რისი? ტრაკს ყდი რამდენ თეთრად. Today, ნიკის გვირთი, today. ნიკი მიხვდი? ისეთი ნაზი აქ ბაზარი თავიდან მეგონა დამიწყო ფლირტი. რომელი ბიტიც დაევა საისაბურჩი მე ავიღე რისკი. თუ ხედო ბლარის კამერი და ჯობია თორე მე გავხდები ფრიკი fuck off. არავის არ ჯერა ჩემი და მე მჯერა თავის და მაგით დავაჯერებ სხვას. სულ კიდევ ვისიკმინება ის მოვიდეს ხეცივით მოვაჭამ თავს. ვიცი რომ გეტენებიან და მე როცა მოგიგებ ვერც ერთი გავედავ თქმას. ვიღაცა გარეპავს და შენ გეტენება არ იცის მაგით რო გაყიდი ტრაკს. მოდი ამბავს მოყვები ხანდახან ერთი შეხედვით არასწორად ჩანს. დაინახე ჩემი პატარა ასაკი ნიკი და არა ჯერებენ ენას. დაიწყე მექმენას და ეგარ მეტყინება ბოლოს უყვენა გვას. არ მაგული და ვერავინ გადახავს რადგან აქ გრაინდი ატარებ ჯვარს რავ. კაია. მერე რა რო English accent და რაღაცა რო ჩატში ვიღაცამ დაწერა. მერე რა? კაი იყო. Solid, კარგი ვერსი იყო. მეც ვერაფერს ვერ ვიძახი just. აი ეგაა პრობლემა რომ მეც ვერაფერს ვერ ვიძახი. ანუ okay, it was good. So that's it. ბიტი mid, რავი, flow დაახლოებით ერთნაირი ქონდა მთელი ვერსის განმავლობაში, რაღაცა ზადი ცვლილებებს და რაღაცა გლაიდებს და რაღაცებს ვერ. რავი რა, ნორმ რა. არასწორად შეხედა ტაირომ ამ ბიტს, გინდა ცუკებში აიღე რა ფლოუები არ ხო, ნუ იყო ხო, მაგიტო ვიძახი მიდ. რის პანჩზე იძახი, ბრო? ტაიროს პანჩზე იძახი? აქ პანჩი არ რავი, არ ვერ ვიგძენი დიდად. ყველა გინდა დაგიპაუზოთ ყველა პანჩზე, დარწმუნებულები ხართ, გინდათ? გაიწელება ხვალ საღამომდე. კაი ხო, კაი ბიჭი აქ, პოტენციალი აქვს, კი. კაროჩი, გო. მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. Let's go. გო. ვინ არის იო? რატომ აქ დგას ეს ვინ არის იო? გავიტან ტრეშ და დავხურავ შოუს. ავიშვებ აფრებს ბავშვებს მოვკლავ ბიტებით იო. გლადიატორში შენ კომოდი მე Russell Crowe მე ბასვი მძიმე ვარ ტანკი შარკი flow. დაგაძინე ბენკი ბენკი იო. ბიტებზე ჯადო ქარი. ჰეტებზე დავქრივარ ქარი. ეს არის ქართული გრემ. გადი და მოხურე კარი. PvP-ზე ხონელი ჰარი. ავადაკე დავრა და ნიკი აქ არის. არა თანაბარია ბრძოლა ბარი. დღეს მტერი მიჩნები და არა მეგობარი. ვინა ხარ, ვინა ხარ, ვიცი ვხედავ წინასარ, წინასარ. კაროჩი, ესე მე ნიკი დავამუღამე. აი ნიკი იმენა დავამუღამე, ეხა გეტყვი რა, ნიკის ძლიერი მხარე რა არის რა, ბიტზე ძალიან კარგად სვავს რა ლირიკას. იმენა ბიტზე მუშაობს ძალიან კარგად. კაროჩე, იცის ბიტზე როგორ უნდა იმუშაოს და არა ის რომ პროსტა, აი ტაირომ პროსტა ვერსი დაწერა და მნიშვნელობა არ ექნებოდა ბიტს, რა იქნებოდა. ანუ ნებისმიერ ისეთი უნივერსალურ ლირიკას და უნივერსალურ ფლოუს წერდა, რომ აი ნებისმიერ ბიტს მოუხდა. შეიძლება მანამდე დაწერილი ქონდა უკვე სანამ ბიტს გაიგებდა. და ეს იმენა ბიტზე წერს. და აი ნიკის ეგ აქვს მუღამი რა, რომ აი ბიტს კლავს რა. კარი. PvP-ზე ხონელი ჰარი. ავადაკე დავრა და ნიკი აქ არის. არა თანაბარია ბრძოლა ბარი. დღეს მტერი მიჩნები და არა მეგობარი. ვინა ხარ, ვინა ხარ, ვიცი ვხედავ წინასარ, წინასარ. ვერამიტან პირადად, პირადად. მე გეყოფ არას გაიზარდე კაცი. რომ შევატყუპოთ სამი კაცი. ვინ მომიციეთ ეს მამაცი. ეს აქედან გავაბარბაცი და ჰას გადაბურთხებულო გულს ნუ მიძუხებ გაწილო. ლოგოპედი გჭირდება ლო. ჩემი შესაძლებელია ლო. შენი სტილი არ ბილია ლო. უმატივესი ქილია ლო. ვიცი მძიმე ატვირთია ლო. წვალო დილიდან არ თქვა ლ ეს პანჩია ოღონდ ლ თავიდან ნებე რეპ შენ თვითონ არ უხდები რეპ შენ იულბაში გულს მირევს ეს ბავშვი თავში ბოლო თვეს მიზანში ვარწყავ ყველა ყლეს ეს ჰარი ჯადოს მიკეთებს ეს თაირო ტაჰას copy paste მაგრამ შენ მაინც ურტყავ ლს ვეძებე თაირო ინფო ვერაფერი ვიპოვე თავბრუ კინო მისტერ ნოუბადი არაფერი იტკინო დღეს ჩაგიდე პირში რომ არ იყვი რო დავარ ევერესტი ვერაც ოცდები მასზე აქტი სუნი შიშის ეს თათუ ოლიმპია მაშინ მოვტყან ზევსის აჰერად შავიც და ქერაც თქვენი ტიტულების მატარებელი გავგუდავ ყველას თითო-თითოს თითქოს ვაწყობდე გოცაც და კენტავს ვაქვავებ ეს არის მედუზის მზერა შენზე მაგრად რეპავს დაჟე პელე პანი კიდე მარა ჩემი ოლე პირში ტასპანი ბიჭი უკვე ერთი ნახე და სტილია დიდი მის სტილში მოდი გაგიმაზავ ქალებში იყავი ერთი ორჯერ მარტო ისიც აგიყვანეს ალბათ ყველა მერთად ქალი გაიყავით რატო ბაზრობ ბიჭე რატომ შეიყავი ლოგოპედი გჭირდება ლ ჩემი შესაძლებელია ლ შენი სტილი არ ბილია ლ უმარტივესი ქილია ლ ვიცი მძიმე ატვირთია ლ წვალობ დილიდან არ თქვა ლ ეს პანჩია ოღონდ ლ გულს ნუ მიწუხებ გაწილ ლოგოპედი გჭირდება ლ ჩემი შესაძლებელია ლ უმარტივესი ქილია ლ კაი ჰუკი შექმნა ბაზარი არა. წვალობ დილიდან არ თქვა ლ ეს პანჩია ოღონდ ｌ ბავშვო რაუნდ. აუ არა ბიჭო ბიძე მაგრაზის. აი იმენა ფლოუ არის, yeah. ნიკი სლოუ კი არა, ნიკი ფლოუ არის ცეჭ. აუ ბიჭო მაგრა იმაშვება, აუ ბიძე, კაროჩე, აი ხო ეგ არის იმენა მაგის სუპერ პაუერ რა, ბითებზე. რა მე ლიუ ვერ დავამუღამე, თქვენ დავამუღამეთ? მე რაღაცა ვერ. ანუ ყოველ შემთხვევაში აქ. კაი ერთი აი იმენა უნდა დავაკვირდი ახლა ლეს. ესე არა ბოლო რაუნდებისთვის მზად ვართ! ვამზადებ სასიკვდილო ტყვიას უსაფრთხოდ ვერ ივლი გზებზე ჩემგან ვინმეს რამე თუ მიაქვს გადაეცით დარჩება ყლეზე შენ ბაზრობა გვისკის ერზე უტენი ფანჩებს დავისვრი მერე ავიყოლიებ აქ მასას და მიდი მითხარი ვინ გისმენს შენ თქვენ რომ მოვკლავდი მეფეებს და ჩვენში გლადიატორს აირჩევენ მე ტექსტებს ჭამ ფრისტაილით შენ კი ზურგიდან განიშნებ მე თქვენ დიკლამარი ვარ ჯეხა ჯეი კოულ მე თუ აქ მოვედი პროექტი ისვება მოუდი მოითხოვე ჩემპიონი წიგით გასდა მოდი საზავისები გაუხსნელი მე ვარ კოდი ჩემი დონე მაღალია ზერდი მოელოდით შენი დონე დაბალი შენ პროსტა კაიფობდი, მაგრამ ვერა კაიფე მასა ჩემი ბაზარი ხოდი ბაუზი ხალხს პირით დავაღებინე ნუდისია უბრალო მექანიზმებით არ ვუდგები მე შექმნის უახლავს საუკეთესო ფლოუ ბაზარზე თუ გაქვს მე გახდი თუ ნახავს ტექსტებსაც გიწერენ თან მარიაჟობ რომ მაღალი დონე მოგაქვს რომელი თოვლი და რომელი ხო, ანუ აი ტაირო ისე წერს თავის ლირიკას და ვერსს, რომ ბიც არა აქვს მნიშვნელობა რა, აი ნებისმიერ ბიტზე წავა რა. ანუ ბიტს არ ითვალისწინებს ისე წერს. პროსტა რომ ლიშბი აი იგივე BPM-ში იყოს, იგივე იმებზე ისე იყოს რა. ზვავი შენ უბრალოდ გუნდა გყავს პელი არ ვარ მოხვალ უბანში ვოუ მოდი აქეთ შეიჭმები წამში ვოუ ზურჩება დაიდი ეკანში ვოუ თორე წიხლი შემოხდება ტრაკში ვოუ დამანახე პელეს და წიხლი მოხვდება ტრაკში ძალიან მაგარი პანჩია let's fucking go. პარკში ვოუ მატყუარა ბავშვი ვოუ მატყუარა ბავშვი ვოუ ჩაგაყოლებ კარში ვოუ ნიკი აღარ მოდი ჩემ უბანში ვოუ შენ თუ გაქვს ვალი მე ვარ აქ მე ვალე შენი ფლოუ ბრაკი ჩემი შევცვალე რთული სტრუქტურა და ვერ შეგიბრალე მერე მშვილდის არის შემოვიტანე ალფა და მას კარგად მიხვდება ბანი კბილი ტყუილა და რავის გავკარი თუ ვინმეს გავკარი შევჭამე ტყავი და პირიდან ბაბუ აა წიხლი ტრაკში ნიკისია პელესთანო თქვა აა ეგ მაგდენი არ მახსოვს უკვე sorry თუ ეგრე არის ოკ სიტყვები უკან მიმაქვს ბოდიში შენ თუ ხაჯადო კარი მე ვარ მონადირე ხო და ვინადირე მერე ნანადირებს გადავანაწილებ როგორც ინტელექტი ფიქრით გაგაცმებ ფაკო ბიჭი Wait, აქ ხმებია ჰომი, ვის უნდა და ომი, მე არ მყავს ტოლი, ჯერ ვკლავ ნიკის, მერე ვაღებ ყველა კარს, ანუ ხელში მაქვს, ჰეი, ვისაც უნდა ბიფი გავაზინჯებ ყველა ცოდ და ჩემი ნერვებია fucked up, მომერიდე თორე ჩაკლავ ნიკი fake. ვერაფერს მათგან მე შევჭამე პეინ, ტოლის ნუ მაშინე მე ვარ აქ rain, ფიქრობ რომ მომიგებ ნიკა ოკეი, შენ კიდე მანი მე მინდა აქ fame, კარგად შემომხედე I'm gonna fly, მე ერთი რაღაცა არ მესმის რა, რატო აებიუზებენ N-words, ანუ შავკანიანები ხართ, არ ხართ. შავკანიანს ებეთლავები და გინდა რომ disrespect-ი აჩვენო, არ ებეთლავები შავკანიანს. რატო? Why is N-word so necessary, bro? Why are you trying to be? Why are we glazing? How it's? ეგ არ მესმის, ბევრ ბეტლში მომისმენია და მაგიტო აი. დავღეჭე და შეგაფურთხე, წვენა მაგ დიდი და მოგიგე ბაი. ხო და დღეს ბეტლის მე ვაკუთხე, ვინც ფიქრობს მე რომ მომიგებს, მოვა ნიკი აქ მეტი იფიქროს. ინტელექტით და ქეის უთხარით რომ მეტი იკითხოს. მე აქ ისე ხარჯავდა შენი ტექსტები სხვა მოიფიქროს. ხო და თქვენს ბევრს უნდა უწერთ, მოდი ჯობს ნაკლები ნიკინოს. გიო ვერსად ვერ წახვალ, იცოდე რომ ვერ გადაარჩები. მე შხამი მაგ შეხება კლავს და უკვე შეგეხე მალე კვდები. ვიღებ მომტრევ ყველა ბარიკადს მე და მიმოვაზე ვინც აქ წამე კაც აქ არ გადაიჭირე, მერე გამიკაჩე მაინც გიდოდა რო ჭრდის. შეხარ კამიკაძე, შეხარ კამიფიძე, ჩემი ნაბიჯები სულ პელეზე, მძიმე სულ ყველაზე მძიმე ფანჩი ყველა ოქრო ხო და უნდა მოსწო შენი ფლოუ. გომოდგენმა მიკვინა და მოდი გამწოვე, მოგიკალი თოვლი ანუ მარტო დაგტოვე, შენი არის ფართო არ არის იბიწოვე, მარტივი ლეველია და დღეს გამოუტოვე. მე თურფილი ლმაკე წერპილად უნდა მოვკლანიკი და ჰას ფლოუს წარავო და ალბათ სწორად და თქვენ ვერ მიხდით. ისევ ისვი ფანჩებს ისევ გავს სათანი ჭრები სიტყვით. მე ვარ აბიტურიენტი, მაგრამ დღეს აქ ფანჩი არსად არა, ბაზარი არა. ბიჭო, მე მგონი მე არ ვაკვირდები ლიებს, რატო არ დავაკვირდი, მოიცა? მოკლანიკი. მიკვინა და მოდი გამწოვე, მოგიკალი თოვლი ანუ მარტო დაგტოვე, შენი არის ფართო არ არის იბიწოვე, მარტივი ლეველია და დღეს ხო, ლეველია. გამოუტოვე. მე თურფილი ლმაკე წერპილად უნდა მოვკლანიკი და ჰას ფლოუს წარავო და ალბათ სწორად და თქვენ ვერ მიხდით. ისევ ისვი ფანჩებს ისევ გავს სათანი ჭრები სიტყვით. მე ვარ აბიტურიენტი, მაგრამ დღეს აქ შენ ჩაიჭრები ბიჭი. ეხა მე მაცად. მიდი, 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 მიდი. მიდი, ჰა. კარგი იყო, ოკეი. I don't even know what to say, bro. I'm sleepy as fuck though, მაგრამ ხო, yeah. მესამე Whatever. რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. Okay. Yeah. Hey. რაუნდი სამი ეს საუნდი კლავს აქ გვამევსავი კიდე ფაქ დაცხება მაგრად გამადეგონად გავატარებდი ყველაფერს და ჰეპი ენდი ყველაფერი იქნებოდა კარგადია გასაგებია ყველაფერი მაგრამ ბელემ ყველა მარტო როგორ გიხმარათ ჯერ ყლეები გაძახათ ვიდეოდან მერე ყანწით ხელში კვლავ ცამ და ხუმარა ვერაფერი ვერ გავიგე ეს ორგია კაცების მე ვერ გავიგებ და არა არ მესმის ალბათ ასე უნდა ძმობის მარკეტინგს თქვენი თმაკაცობა შოუს ნაწილი გადაწონა მტრობა მძიმე გეიმმა თხების სახელებად გოუთები დაასველეს პური ღვინით დაიფიცეს მოობა და აიძიოს ფეიმა ასე დამთავრდა ჯოჯორუელის ხაბარი ცნობილი ცხოველების ფერმა თურმე აქ რომ მოიგო უნდა მოიფიქრო რამე ლიტერატურული სქემა გოთი თუ გოძეა მაშინ თქვენში ყლეცა იყოს ყველაზე ძლიერმა და სქელმა მოტყა წესები და ყველა სქემა ძის და იქცეს ყველაზე ძლიერი სისტემა მე ვარ ის ერთადერთი ვინც დაიწყო თაიროთი და გადაწყვიტა საერთოდ ყველას მოდი მეჰეიტეთ უკნავ გვავს ჰეიტ ვიტანები და ვიწყებ ბიტებზე ხრენას ეს ვინ არის თაირო თაირო საიდან შენ იაღოვალის ნაირო ჩემგან ბედლი რომ წაიღო ქველმოქმედება უნდა გავიღო შენზე ვიცი არაფერი ამიტომ იქნები არაფერი ჩემთვის შექმნის შემოქმედება ვარ შემოქმედებისთვის არ ვიცი რამდენად გესმის ამოგიღებ ძირიანად რომ მიწიდან უეჭველი მოყვეს ფესვი თქვენ არ იცით პანჩ უბრალოდ გინდათ რომ იყო ცოტა მეტად გესლი უნდა აბედე ბომბი და თუ გიკიდებენ უნდა იყოს დენდი იმდენად ძველი ვარ თამაში ბიჭო რომ კარგად ვიცი სიტყვა დენდი ყველათ არ მოსულ ხარ პატარა კარგად გაგატარებ ხორცი ბლენდა ჩემთან ბეტლის მერე მოჩათლახდები და აღარ გეთმევა MC სიყვარულის ბარში ბიჭო რატო გამიმართეთ საერთოდ ბეტლი რატო მომიყვანეთ ეს სიყვარულით ახსავს ეს ენდი და მენდი რა ის რეპერი ეს მაქსიმუმ გახდეს რეპერების ასისტენტი გეტყობა ხარ სანაპიროს პოზების ახალი ქორფა კლიენტი მე ვიტყვი სიტყვას მეთმის ამათ მაიციან ვინა ვარ გესმის შენ კი საერთოდ არაფერი გეტმის უბრალოდ მიღურებ რაუნდეს ბეტლის მე კი მტრები ჯინაზე ფეხზე ვიცი მერჩია ფიქრობენ ჩემზე ყოველდღე მიდიან ახალ წრეზე ფიქრობენ ახალ წრებზე ფიზიკურად ვერ შეძლებ მენდე ინსტინქტურად დებენგერს გინდა ბაზარში გინდა ბედზე გინდა გარეთ და გინდა ტრეკზე შენზე ძველი მაგრამ მაინც ფრეშმენ სუპერ ძალა არა მაქვს ბეტმენ დაფაზე ხოდის ცხენსია ცხელი კერძი იდება თებზე ზოგი გორილა და ზოგი მგელი ზოგი ბაჭია და ზოგი გველი თაირო ლემურია თანხონელი ნახეთ როგორია საყვარელი ჩემ ბედს რომ ეგრევე შეკვდა ნიკი ვბეჭდა ფლოუ მოგასაბამი პანიკის თავად მოვიდა ჩემი სადელი ეს არის გორდონ რემზის შოუ მათ უნდა ვიყო მტერი გრძნობენ ძალას იციან რომ მავდი თავის ქალას უნდა ვიყო მტერი მაგრამ ყველას მივაყენებ ძიმე ტრავმას აქ ჯერ გაცხოვ და მერე დაჭრას მივადგები მერე ტრაკის თამაშს დაიწყებენ ვითომ არაფერი პანიკაში ერთმანეთს აჭვავს შენ კი საერთოდ აქ რატომ გახარ რატომ მოხვედი და რატომ ჩათხარ გიო რუსიას ახირებ ახარ იმა შეიძლება მე არ მიყვარხარ შენი ბედლი დამთავრდება კრახად მოისილელე და მერე დაჰა ივარჯიშე ბევრი კიდე გნახავ კიდევ სადედან უძაღრი ფარღმალს. რაუნდი. ბიჭო, ძალიან აი რაც მევასება შესრულებაში, მაგას ვხედავ ყველაფერს. ანუ აი ეგ მევასება, ტიპი კი არ ბეთლაობს, აი ტრეკს წერს, აი რავი ძალიან ითვალისწინებს ბიტს, ეგ მისწორდება ყველაზე მეტად რა. უფენჩო ბეთლი არა, იყო რაღაცა ფენჩები, მაგრამ ძალიან ისეთი რა, ძალიან წყალი რა, რაღაცა ტახაზე ფანჩები და ლიეზე ფანჩები და წყალი, ანუ ოკეი. გეთანხმებით. როგორც აი როგორ გითხრა რა, თვითონ აი ამ BPM ბეთლების მუღამი მაგაში არის მე მგონი ზუსტად, რომ კარგად უნდა იჯდე ბიტზე თან და კარგი შესრულებაც უნდა გქონდეს და არა პროსტა აკაპელა წაიკითხო ბიტის ფონზე, ხო და მაგაში იმენა ბრო ძალიან კაია. 20 წუთის წინ ალექსი ბათლ არ უნდა შეაფასო როგორც ტრეკი. ბათლ არ უნდა შეაფასო, არ ვაფასებ როგორც ტრეკი. მე ვამბობ იმას, რომ ტიპი ტრეკს გასმენინებს, ანუ ისე წერს ბიტზე, რომ ტრეკს გასმენინებს. როგორც ტრეკი კი არ ვაფასებ, ანუ ამას ეხლა აქ რომ უსმენ და მისწორდება, ამას მე მანქანაში ვერ მოусმენ როგორც ტრეკს, ხვდები? ანუ ვიღაცა შეიძლება ვიცნობ ხალხს, ნაცნობები, მეგობრები მყავს, ვინც იღებს ამ ვერსებს, აი ესე გადმოიწერს YouTube-დან და ანუ მოჭრის და ფლეშკაზე ჩაიწერს და მანქანაში უსმენს, ბიჭო, მაღალ, ანუ ეგ სხვა რამეა. ხო და მე პროსტა იმას ვიძახი, რომ ბიჭო ძალიან მაგრა წერს ბიტზე. იმენა თავიდან, ანუ ძალიან underrated-ია ჩემგან. იმიტომ რომ რაღაცა ძალიან I overlooked him. ანუ არ ვაკვირდებოდი და რაღაცა და ისა და მოусმენდი მანქანაში მოსკას თოვლისთან მეორე მე არა. იმიტომ რომ მუსიკას და ამას ვანსხვავებ რა. ყველა ბიტს უხდება, არა, იცის როგორ უნდა დაწეროს ბიტზე, ისე რომ ჟღერდეს როგორც ტრეკი. უსიტყვოდ ვაფშე და შეფასებასაც აღარ მოусმენ ჟურის, იმიტომ რომ ნიკიმ მოიგო. აქ 100%-იანი ნიკიმ წაიღო. ყველანაირად ნიკიმ წაიღო. არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ? ხო ნიკიმ მოიგო. ხო, იასნია ნიკიმ მოიგო. რავი.